ჯერ იყო 1991 წელი, გახსოვთ 30 წლის წინ 31 მარტის რეფერენდუმი იყო და შემდგომ სიმბოლურად 9 აპრილს, გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა. იმხანად 90-იანი წლების დასაწყისში კი არა, სწორედ მარტში თქვა და აპრილში, თებერვალში, მაისში, ივნისში ვერავინ წარმოიდგენდა მასშტაბებს იმ უბედურებისა, რომლებსაც ჩვენ დაგვატეხდა რუსეთი, ეს მტერი სახელმწიფო, ჩვენი მტერი სახელმწიფო. ცხადია, ვიცოდით, რომ გაგვიჭირდებოდა ეკონომიკურად, მაგალითად რთული იქნებოდა ბოროტების იმპერიის შემოტევების გაძლება, მაგრამ ყველაზე ცუდ საშინელ სიზმარშიც კი ვერ ვიფიქრებდით, რომ რუსეთი ჩვენს დაუნდობელ დასჯას დაიწყებდა, იმიტომ რომ ჩვენ მას ზურგი ვაქციეთ, დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ და ამითაც მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანეთ თავად ამ ზემსლავრის სახელმწიფოს დაშლაში. დიახ, ჩვენ შევიტანეთ ეს უმნიშვნელოვანესი როლი, ვითამაშეთ რუსეთის დაშლაში, საბჭოთა კავშირის დაშლაში. ახლა მთავარი და იქნებ ახალიც, ამ შემთხვევაში მე ხშირად არ მომისმენია ტელეეთერებიდან ეს აზრი. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს რუსეთმა ჩვენი დასჯა, მათ შორის ჩვენი უნიათობის გამოყენებითაც დაიწყო. ჩვენი, ანუ საქართველოს მოქალაქეების, და ეს დღესაა ნათელი, რომ ბევრი იმდროინდელი ლიდერი ღიად თამაშობდა რუსულ თამაშს. მაგრამ იმხანად ცრუ პატრიოტიზმის პათოსმა და გულში მჯიღის ცემა, მე ამ თემას მიუბრუნდები, არსებითად გადასწონა ისე რაც ფერკრთალი რაციონალური პოლიტიკა. შედეგი? მე გეტყვით, შედეგი როგორი იყო, რა მოხდა მაშინ, მაგალითად აფხაზეთში 92 წელს 14 აგვისტოს დაიწყო და 93 წელს 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა 13-თვიანი ომი სახელმწიფოებს შორის, ომი, რომელიც რუსეთმა წლების განმავლობაში გარდაქმნა კი არა, წარმოაჩინა ეთნიკურ კონფლიქტად. თუმცა მიუხედავად ეთნიკური ფაქტორებისა და იყო საფუძველი რასაკვირველი ეთნიკური ფაქტორებიც, ის ომიც რეალურად იყო ომი დამოუკიდებლობის მსურველ საქართველოსა და რევანშისტ გაბოროტებულ რუსეთს შორის. უნდა ამოვისუნთქო ეხლა, რუსეთის იმპერიას ხშირად უნებურად ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან უწყობდნენ ხელს, ასე ვიტყვი, ეხმარებოდნენ არაიმდენად საქართველოს რიგითი მოქალაქეები, რამდენადაც გადაწყვეტილებათა მიმღები პირები, ოღონდ ხას უსვამ ხშირად უნებურად, მეთქი აკი ვთქვი კიდეც და ახლაც გავიმეორე, პოლიტიკოსები, პოლიტიკოსებად წოდებულები, მინისტრები, გენერლები, ეკლესიის მსახურები, ანუ სამღვდელოების მსახურები. ხაზგასმით ვიტყვი, რომ ბევრ მათგან შესაძლოა გაცნობიერებულიც არ ჰქონდა, რომ თავისი პოლიტიკით აკეთებდა სწორედ რუსეთის საქმეს. ბევრი ვერ ხვდებოდა, რომ მათი ესა თუ ის პოლიტიკური სვლა თუ მანევრი რეალურად ფსბ-ში იყო დამუშავებული, ანუ კგბ-ში იყო დამუშავებული და მოსკოვი, ჩასაფრებული მოსკოვი სწორედ მათ ამ ნაბიჯებს ელოდა. უმეტესწილად ეს ყველაფერი დაფუძნებული იყო, აი ემოციურები ვართ ბევრნი, დაფუძნებული იყო გადაწყვეტილებათა მიმღები პირების სწორედ ემოციაზე, ემოციურ ქმედებებზე. წავიდეთ და ჩამოვაგდოთ გამსახურდია, ამბობდით მაშინ, ბევრი თქვენგანი ამბობდა, ბევრი ჩვენგანი ამბობდა, ამატებდა ესეთ სიტყვას, ესეთ წინადადებას, რომ გამსახურდია არის ჩაუშესკუ და ამიტომაც მოვუწოდებდით ერთმანეთს, რომ ჩამოგვეგდო პირველი პრეზიდენტი. წავიდეთ და ჯარით დავიცვათ ნამდვილად დასაცავი რკინიგზა. ეს ხომ საქართველოს რკინიგზა, ამბობდით ამასაც და მივდიოდით და ვიცავდით 90-იანი წლების დასაწყისში ამ რკინიგზას მის აფხაზეთის მონაკვეთს. პოლიტიკური ელიტა შევარდნაძის გამოკლებით 3-4 და 7 ნაბიჯს კი არა, ცხვირწინ, აი ცხვირწინ ერთ ნაბიჯსაც ვერ თვლიდა, ვერ ანგარიშობდა. შედეგად დაიწყო კამპანია, რომელიც ჩვენვე მოგვიტრიალდა და იცით ეს თქვენ, ბუმერანგივით შევარდნაძის აკეთხელ ნახსენები ეს სიტყვა, ოღონდ რუსეთთან მიმართებაში თუ არ ვცდები და არ ვცდები ნამდვილად, და რუსეთმა ჩვენი ცხელი თავებისა და აფხაზი და ოსი სეპარატისტების დახმარებით საქართველოს აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი დააკარგვინა. ვისი ბრალი იყო? დროებით დააკარგვინა, ესე შემიძლია თქვა. ვისი ბრალი იყო ეს? რა თქმა უნდა იყო რუსეთის, ყოველთვის ვამბობდი, ეხლაც ვამბობ და მომავალშიც ვიტყვი,
რუსეთის და მხოლოდ რუსეთის. რა თქმა უნდა, რუსეთის კარნახით მოქმედი არძინბასი, მაგალითად კოკოიტის უკვე შემდგომ პერიოდში, თუ სეპარატისტთა სხვა ლიდერებისა. მაგრამ აი ეს არის ჩემი აზრით ახალი იმავდროულად მათიც, ვინც ფიქრობდა, რომ გარკვეული პრობლემების გადაწყვეტის ერთადერთი და უალტერნატივო გზა, ჩვენში ფიქრობდა ამას, იყო ძალისმიერი გზა და ჰქონდა ილუზია, რომ ჩვენს წინ მხოლოდ აფხაზები იდგებოდნენ და არა რუსეთის რეგულარული არმია გრაჩოვი, რუსეთის სპეცსამსახურები, რუსეთიდან წარმოგზავნილი დაქირავებულები ბასაევები, ესე ვიტყვი, მკვლელები, მოხალისეები, დაქირავებულები, არ ვიცი, აი ეს საშინელი ადამიანები. შედეგად მივიღეთ 500,000 ორივე რეგიონიდან 500,000 იძულებით გადაადგილებული პირი, ანუ დევნილი. ჯამში ქართველების, აფხაზების და ოსების მხრიდან, და მე სამძიმარს ვუცხადებ, მათაც, ოსებსაც და აფხაზებსაც, ყველას ვუცხადებ, ზოგიერთი მონაცემით 30, 32, 35,000 დაღუპული. სამუდამოდ თუ არა დიდი ხნით გაფუჭებული ურთიერთობა აფხაზებსა და ქართველებს შორის, ოსებსა და ქართველებს შორის. მოშლილი სახელმწიფოებრივი სხეული და ბევრ პროცესში ამის გამო უპერსპექტიობა, აი ნატოსთან ურთიერთობის თვალსაზრისითაც პერსპექტივა როგორ არა გვაქვს, გვაქვს, მაგრამ ერთიანი სახელმწიფო რო იყოს, ერთიანი სახელმწიფოებრივი ორგანიზმი რო იყოს, ჩვენ ალბათ მაინც უფრო წინ ვიქნებოდით. ანუ მივიღეთ ის, რაც ყველაზე მეტად უნდოდა რუსეთს და არ უნდოდათ არც ქართველებს. დარწმუნებული ვარ, ასე ფიქრობენ სოხუმში თუ გაგრაში, ანუ არ უნდოდათ არც აფხაზებს და ცხინვალშიც თუ ჯავაშიც, ასე ფიქრობენ წესით, ნამდვილად არ უნდოდათ არც ოსებს. მივიღეთ ჩვენი უკლებლივ ყველას, ჩვენ უკლები ყველა ჩვენგანის ოკუპაცია. ბოლო სიტყვის პირველი ნაწილის ამოწურვის შემდეგ ბუნებრივად გადავდივარ მეორეზე, დღევანდელობას რომ მოიცავს იმაზე, გადავდივარ და ვკითხულობ ერთი პროვოკაციული კითხვაა, შემიძლია ასე ვთქვა. არის თუ არა, და ყურადღებით უნდა მომისმინოთ, არის თუ არა აფხაზეთში მდებარე ილორის მონასტერი საქართველო? არის თუ არა ბედიის მონასტერი საქართველო? კვლავ ჩემ ზურგს უკან ხუთჯვრიანი ქართული დროშა. არის თუ არა ახალი ათონის სამონასტრო კომპლექსი საქართველო? ისტორიულად, ემოციურად, სარწმუნოებრივად, იდენტობით, რა თქმა უნდა არის. მაგრამ უმნიშვნელოვანესია, რომ ილორიც, ბედიაც იურიდიულადაა საქართველო. იურიდიულად და ემოციურად სინთეზია ამ ორი ცნებისა. მეორე მხრივ, იმხანად 90-იან წლებში რუსეთმა ოსტატურად ისარგებლა რა, ჩვენივე კიდევ ერთხელ გიბოდიშებთ და გაცხელებული თავებით, და ენგურის ხიდზე ჩააყენა რა ეგრეთ წოდებული სამშვიდობო, რეალურად კი საოკუპაციო ჯარი. შედეგად უკვე 10 წლეულებია ჩვენ, მე არა ვარ აფხაზეთიდან დევნილი, თუმცა ბევრს ვიცნობ, ბევრი ჩემი მეგობარია დევნილი, ანუ ჩვენ მეც მათ შორის მოქალაქეებს არ გვაქვს არც ილორის, არც ბედიის და არც სხვა ქრისტიანებისათვის მნიშვნელოვანი იმ ძეგლების მონახულების შესაძლებლობა, რაც ჩვენი იყო, არის და იქნება კიდეც იურიდიულად, ემოციურად და ასე შემდეგ. მათ შორის კი არა, პირველ რიგში იურიდიულად იქნება, მეთქი ესეც შემიძლია ვთქვა, ჩვენი. კარგად ავხსენი? ვიმედოვნებ, რომ კარგად ავხსენი, და ამიტომ ახლა მე დავსვამ მეორე კითხვას, უფრო პროვოკაციულ შეიძლება ასეც ითქვას. რომაც წალეკა ჩვენი სივრცე და მე თავადვე უპასუხებ ამ კითხვას თქვენის ნებართვით. არის თუ არა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი საქართველო? ვერ დამას წრებთ პასუხს. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი სრულად არის საქართველოს ისტორიული ძეგლი, ქრისტიანობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმბოლო, იდენტობის ნაწილი, ჩვენი ემოცია, ისტორია, ჩვენი ფიქრიც და დარდიც. მეორე მხრივ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბოროტების იმპერია, რუსეთი, გეგმავს მორიგ მზაკრობას ყველა იმ სახელმწიფოს წინააღმდეგ, და ეს არის კონტექსტი ამ ყველაფრისა, ვისთანაც ეს მზაკრობები მას გაზდიოდა ადრე და იმედი აქვს, რომ გაუვა ახლაც. რუსეთს და მის ლიდერს პუტინს, აგრეთვე იდეოლოგებს, კარგად აქვთ გააზრებული, რომ მეტი რუსეთი რეგიონში, აი ყარაბახში ხო შევიდა სამშვიდობო ჯარის სტატუსით,
მოკლედ მეტი რუსეთი რეგიონში დაასამარებს ამ რეგიონის ქვეყნების სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას, თავისუფლებას, სახელმწიფოებრიობას და კონკრეტულად ჩვენი საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ამ მიზნის მისაღწევად რუსეთი და მხოლოდ რუსეთი ცდილობს გარკვეული უთანხმოებებისა და შუღლის ჩამოგდებას ხალხებს სახელმწიფოებს შორის დაახლოებით ისე, როგორც ჩამოაგდო ჩვენთან, როდესაც შუღლი ჩამოვარდა ჩვენსა და აფხაზებს შორის. ჩვენ ღიად ვამბობთ, რომ ეს იყო რუსული პროვოკაცია, როგორც ოდესღაც მოახერხა მან ანუ გასული საუკუნის 90-იან წლებში გადაკვიდა აფხაზებთან, ოსებთან და ასე შემდეგ. ის ახლაც, ანუ რუსეთი ახლაც ცდილობს აზერბაიჯანსა და ვიქნებით ამამის საქართველოს შორის შუღლის უთანხმოების ჩამოგდებას. ამ სტრატეგიის განხორციელებისათვის მას ფორმალური მიზეზები სჭირდება. იმ შემთხვევაში ჰქონდა რაღაც რკინი გზა და ეს ფორმალური მიზეზი ამ შემთხვევაში დღეს და ახლა მისი აზრით, ანუ რუსეთის, მოსკოვის აზრით, პუტინის აზრით მოძებნილია. ეს ფორმალური მიზეზია ჩემს მიერ უკვე ხსენებული დავით გარეჯის მონასტერი, რომელიც ემოციურად კვლავ ვიმეორებ სრულად იდენტობით, რა საკვირველია, არის და იქნება საქართველოს ისტორიული ძეგლი, ქრისტიანობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სიმბოლო. ამავე დროს ამ მოსახვევებში, ამ ლაბირინთებში საშიში არა იმდენად დავამსჯელობა სადგაიულის სახელმწიფო საზღვარია. გიორგი მშვენიერაძე ძალიან კარგად ასაბუთებდა წინა გადაცემაში იმ кейს, რომელიც ივერი მელაშვილთან დაკავშირებით არის შექმნილი. მოკლედ, მნიშვნელოვანია, ცხადია, ვისაუბროთ სახელმწიფო საზღვარზე და ვისაუბროთ თემაზე, სახელმწიფო საზღვარი სადგაიულის საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის. მაგრამ გულში მჯიღის მუდმივი ცემა, რომ დავით გარეჯის მონასტერი არის საქართველო, არის ძალზე საქართველო. ეს არის ძალზე საშიში, საფრთხილო მოსახვევი. აი ესე ბოდიში და ვინ ჩემი ფეხებია ალიევი, აი ამას რო ამბობენ ხოლმე სოციალურ ქსელებში, ვერ დაუშვი, რა საკვირველია, მაგრამ მეორეს მხრივ აკვირდებით და ვიცით, რომ ბევრი სახელმწიფო სტრუქტურაში დასაქმებული პირია ამგვარი გზავნილების გამავრცელებელი და გვაქვს ლეგიტიმური ეჭვი იმის თაობაზე, რომ სახელმწიფო სტრუქტურებიდან ამ პირების უკან, ამ ტროლების უკან. მე ორი ჯგუფი მაგალითად ავრცელებს ესეთ ინფორმაციას, კი არა, ესეთ ანალიზებს, წინანადებებს, რომ აზერბაიჯანის ოკუპანტი არ არის აზერბაიჯანი ოკუპანტი, რუსეთია ოკუპანტი და მას, ანუ აზერბაიჯანს სათანადო პასუხი უნდა გავცეთ. ამასაც ამბობენ სახელმწიფო პირები, ამა თუ იმ სახელმწიფო უცხებაში დასაქმებულები, რომ მთლიანად აზერბაიჯანი არც არაფერს წარმოადგენს და ვერავინ დაგვიშლის ჩვენ ამ ტერიტორიაზე ჩვენი იურისდიქციის განხორციელებას. ეს კვლავ ვიმეორებ, არის საშიში მოსახვევები და ლაბირინთები წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე. აი ხო ვახსენე აფხაზეთი, როცა რუსეთმა მოახერხა ჩვენი პროვოცირება, ეს საშიში მოსახვევია საქართველოსთვის და გაგახსენებთ აფხაზეთში, რომელსაც დროებით ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, აფხაზეთში მდებარე ილორის მონასტერიც, რა საკვირველია, საქართველოა ემოციურად, ბედის მონასტერიც არის ემოციურად, სარწმუნოებრივად, იურიდიულად საქართველო, მაგრამ აფხაზეთშია და ჩვენ უბრალოდ ვერ ვახერხებთ იქ ჩასვლას. უბრალოდ ჩვენ რუსეთის აგრესიის გამო ვერ ვახერხებთ ჩასვლას და მოლოცვას ამ მონასტრებში. ახლაც დაახლოებით ეს მიზანი აქვს რუსეთს, მას სურს, რომ ამ ბოდიში და უკაცრავად მართლა დეცკიმანტით გადაკვიდოს აზერბაიჯანთან და შეამციროს ჩვენი იურისდიქცია დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის იმ ნაწილებზეც კი, რომლებიც ახლა არის სადავო და რომელსაც ჩვენ ახლა მეორე ნაწილს შესაძლოა ვაკონტროლებთ, ან ნაწილის ნაწილს ვაკონტროლებთ. ამისთვის რუსეთს ახალი, სრულიად ახალი სახელმწიფოთა შორის ის კონფლიქტის თუ არა გაუგებრობის წარმოქმნა სჭირდება. სწორედ ამ შედეგის მისაღწევად ამ ქვეყნებში რუსეთი ატარებს ჰიბრიდულ ოპერაციებს, რუსეთი ეყრდობა ძალებს და პირებს, რომლებიც ნებსით თუ უნებლიეთ საკუთარი აგრესიული რიტორიკით და გულში მუდმივად მჯიღის ცემით აზერბაიჯანთან ყოველდღე ძაბავენ ურთიერთობას. და ეს ძალები ყველაზე ხშირად არიან, არ გაიკვიროთ ახლა, თუ ვიტყვირო სახელმწიფო ძალები, მათ შორის უმაღლესი თანამდებობის პირები. თუ ესოდენ სერიოზული აგრესიული რიტორიკა და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები გაგრძელდა, ჩემი ვარაუდით გამორიცხული არც ის იქნება,
არ იქნება უფრო ზუსტად ახალი ესკალაციაც, აი, საზღვარზე. შედეგად გარწმუნებთ რუსეთის ფსბ-ს შემდეგი ნაბიჯი იქნება ჩაწყობა ისეთი ვითარებისა, როცა ის რუსეთი მეზობლებს, ანუ აზერბაიჯანსა და საქართველოს საკუთარ სამშვიდობო, ანუ საოკუპაციო ჯარის ჩაყენებას შესთავაზებს. და გიბოდიშებთ, უკან მოგრჩება მერე დავით გარეჯის მონასტერი, სამხობის შემთხვევაში ცხადია და კიდევ ბევრი სხვა პრობლემაც. აი ეს არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან დაკავშირებული მთლიანი კონტექსტი და ამ პროცესში მონაწილეობს სახელმწიფო მედიაც, დამსჯელი პროკურატურაც, დავით გარეჯის საქართველოს ყვირილით კმაყოფილი, გულანთებული მოქალაქეც და წესით ამის მცოდნე ხელისუფლებაც. ჩემი და არამხოლოდ ჩემი დამოკიდებულება არის შემდეგი: დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი, მეცხრედ ვიმეორებ უკვე, არის სრულიად არის, იყო არის და იქნება საქართველოს ისტორიული ქრისტიანული ძეგლი. ბოლშევიკების ქმედებათა გამო სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ ბერთუბანს. სადაო და სამსჯელოა ჩიჩხიტურისა და უდაბნოს მონასტერის კონტროლის საკითხი, ოღონდ სამსჯელოა რაციონალურად, მშვიდად და არა ისტერიკით, ყვირილით, რომ რუსეთს ვითარების გადაძაბვის, დაძაბვის და გადაძაბვის შესაძლებლობა მოესპოს, რაც უნდა რეალურად რუსეთს. ეს არის, ან ეს უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლების ამოცანა და ამას არაკეთებს საქართველოს ხელისუფლება რეალურად. სამაგიეროდ, რას შვება, სამაგიეროდ ვიკითხოთ ჩვენ, რას და განსხვავებული აზრის პირების წინააღმდეგ არის დევნა, ბოდიში და დაგეშვა საკუთარი აგრესიული მოქალაქეებისა სხვა პირების განსხვავებული აზრის პირების მიმართ წინააღმდეგ ამკვიდრებს საქართველოს ხელისუფლება შერჩევით სამართალს არ ასრულებს ამ დაუმთავრებელ რუსეთისთვის რეალურად სასარგებლო სამოქალაქო ქართულ ომს.